სემესტრის მანძილზე ის ჩვენ უკვე გვექნება სული ნუსხა. იგივე ჩვენ საქმე არ იქნება და მთელია ეს ჩვენ ვაცხადებთ რიფირების ახალ ფაზას, რომელიც ეხება მე-12 კლასის ჩათვლით სახელმძღვანელოების შექმნას. დღეიდან ნებისმიერ სურვილს შეუძლია ამ სახელმძღვანელოებზე მუშაობა. ეს იქნება ისევე, როგორც ჩვენ გავაკეთეთ პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით, მთლიანად ციკლი იქნება საბაზო და საშუალო საფეხურის სახელმძღვანელოებზე, მე-7-დან მე-9 კლასამდე და შესაბამისად მე-12 კლასები. ეს სადაც იქ საჭირო არის, ბუნებრივია, სადაც 3-წლიანი ციკლი არის. ხოლო ცალკეულ სახელმძღვანელოებზე ასევე ეცხადდება გრიფირება, განცხადებები მიიღება 1 თებერვლიდან 1 მარტამდე, ხოლო შემდგომ უკვე კომისია დაიწყებს მუშაობას და შეაფასებს იმ სახელმძღვანელოებს, რომლებიც კომისიაში შემოვა. გრიფირება ცხადდება საბაზო და საშუალო საფეხურისთვის იმ სახელმძღვანელოებზე, ყველა იმ საგანში, რომელიც ისწავლება საბაზო და საშუალო საფეხურზე. გრიფირების, ასე ვთქვათ, პროცესი გაგრძელდება 2011 წლის მანძილზე, რა თქმა უნდა, და 2012 წელს, 12 წლის ივნისში დასრულდება საბოლოოდ, თუმცა 1 თებერვლიდან 1 მარტის ჩათვლით ყველა დაინტერესებულ პირს, იურიდიულ თუ კერძო პირს, შეუძლია შემოიტანოს სახელმძღვანელო გრიფირებაზე. ამასთანავე მინდა თქვა, რომ გრიფირების პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა მიექცევა თქვა სახელმძღვანელოების ხარისხის მის შესაბამისობას ეროვნულ სასწავლო გეგმასთან და ყველა სახელმძღვანელომ უნდა გადალახოს ჯამრთულების 90%, რათა მას მიენიჭოს გრიფი. ანუ ჩვენ უნდა მივიღოთ ძალიან კარგი ხარისხი სახელმძღვანელო მოსწავლეებისთვის.